ერთი მოყვე კატას, ბარემ. იო, კაფეში შედის კატა რა, ლეპტოპი კიდე არ კატა. გაგიჟდა ხალხი, კატა შევიდა მაგარი ანეკდოტები. ხო და კატა შევიდა მხარზე ლეპტოპი კიდია წყნარად ამოიღო ეს ლეპტოპი გაშალა და ბარმენს რომ ერთი ყავაო. შოკშია ეს ბარმენი, კატა ლეპტოპი გაშალა ელაპარაკებ. ენა დაება ბიჭო, უკაცრავათო თქვენ ხო კატა ხართო კაცო. ხო რა იყო კატა ვარო კაცო. ლაპარაკობთო. და მერე გასაგონად არა ვლაპარაკობ, ეს კატასაც ნერვები ეშლო, ერთი ყავა ამიტანე რო გეუბნები. ეს დაიძაბა კაცი, აღარ იცის რა ქნას, მიიტანა ყავა და მიუდგა და ეგრე გვერდზე უდგა და უკაცრავათო პირველად აქ ხედავთო რა, არ მინახიხართო აქამდე. ხო, ამ კატამ უთხრა ბიჭო, აი გასაუბრებაზე ვიყავიო, აი ექო რა და სამსახურს ვეძებდი, უარი მითხრეს, შემოვედი ერთ ყავა უნდა დავლიო, წავიდეო. ვაიმეო ამ ბარმენმა. ბიძა ჩემი არისო ცირკის დირექტორიო რა, მე და გასაქმე პრობლემა არ არის. შეხედა ამ კატამ, მაიცავ კაცო, ეგ ცირკი ეგ არ არისო, აი გაწვრთნილი ცხოველებიო და ჟონგლიორები რო დადიანო რაღაც. ხო, ეგ არისო, აი ფოკუსნიკებიო კატამ უთხრა. ხო, ეგ არისო, კაცო, მაგის დირექტორია ბიძა ჩემი. შეხედა კატამ და შეხედა. აბა მაგათ პროგრამისტი რაც პროგრამისტი პროგრამისტი რა.